მიჯიჯერ გინეჯოლით გიჩი ბოშე მოშულან ბოშე ყოველთვის სკოლა გაღარ მირეზე ყოლები ხეთ როგორ მომენატრე რამდენი ხალია ბოშე ვარ მინახე ხეთ ვიზით რაღაცა ხარ მიჩი დღეს რატომ მოხვედი მე ხო ისო კაცო ხო იცით რა აღარ მუშაობ თქვენთან არა არა შემოშაყალება არა აღარა მაგძალა არა ვეღარ არა სიბერი არა ისეთები ხდება თბილისში რომ ვეღარ ვერაფერს ვერავის ვეღარ ვეუბნები ვერაფერს ვეღარავის ვერ ვასწავლი არა მართლა გეუბნებით ისეთები ვნახე ისეთები არა მარლონ მომეჭედე ზადაგე მათე არ გინახია თუ ქალი ტიროდეს რა მოხდა ბაჟი ისეთი რამეები მოხდა თბილისში რომ აღარ ვეღარ ვიქნები მე ვერაფერს თქვენ ვერ გასწავლით და ვერც ვერავის გასწავლით უკვე რა გასწავლით თბილისში მიდიხართ ყველა ვიმეკაპი ჩუდედა ბოშე ძალიან ჩუდედა რატომ მიდიხარ თბილისში ნახეთ ეს ვიდეოები ნახეთ და რა უნდა გააკეთოთ მე მიჯეჯო გამაგებინეთ ვინმე დააგებულად მითხარით ვინმე ბიჭი და მითხარი რა ხდება თბილისში მიდიხართ რომ გააკეთოთ ის რაც მე თქვენ გასწავლეთ მე თქვენ მაიმუნობას გასწავლეთ მეტი რა გასწავლეთ როგორ დაამშვიდოთ ხალხი და როგორ მოეფეროთ ბავშვებს არ ვიცი რა უნდა გითხრათ არ ვიცი რა უნდა გითხრათ ყველანი უნდა წახვიდეთ კავკასიენში უნდა წახვიდეთ გინეძონე არა მოდი შენ უწახვა რა ვიცი აბა იცით რა შენ რაღაცას ყველაფერში ცუც ხედავ და ის იმათ არ ჭირდებათ ახლა აქ თბილისელებს ქართველებს ხო და რა სიზამთ კოჩებში ივლით და ხალხს ელაპარაკებით შეიძლება რომ გაწყენინონ იცით ისინი ძალიან ცუდად არიან ახლა მე დამაბრალეს ახლა ამ დღეებში გამოქვეყნდა გაზეთში ისი მისამართები იმ ცუდი კაცების ვინც ციხეში მუშაობენ გამოქვეყნდა იმათი დეტალური ზუსტი მისამართები ესეთი სადარბაზი ესეთი ეს სართული ესეთი ბინა თითქოს სპეციალურად მეცის რომ აღაღებული ემოციური ახალგაზრდები მივიდნენ და ამიდი და გაეცი პასუხიო დავდიოდი ამ სახის წიგნის გვერდებში და ყველას ვედრებოდი რომ წაშალოთ მეთქი მეუბნებოდი შენ აგენტი ხარ
ამ მთავრობის გაправება გინდაო. ხო, აბა ხელს რატო აფარებო? ეგერთები უნდა უქნანო იმ ხალხს. იმათ ცოლებს და შვებს ეგრე უნდა უქნანო, გესმით შენ? ქართულმა ქალებმა მითხრეს, რამდენიმე მადლობა მაინც, რომ უმეტესობა სხვანაირად ფიქრობს. რა ვიცი, აბა გაწყენინებენ. ბევრი, ყველა არა. აი ხა ცოტა ხნის წინ ნახე სურათი არაჩვეულებრივი, აი არაჩვეულებრივი, ამ დაძაბულ სიტუაციაში თბილისში ფილარმონიის წინ. აი ესეთი ის არის დაძაბული სიტუაცია, გოგო და ბიჭი კოცნიან ერთმანეთს. ღმერთო ჩემო, რა ლამაზი ფოტოა, თავისთავად როგორც ფოტოც შესანიშნავი და აი ამ სიტუაციაში კი სიყვარულის ძალა და ვიღაცამ კომენტარი დაუწეთა ქალმა. ამ ფოტოს გადაღები ინტრიგანია, ვინც ეს გადაიღო პროვოკატორიო, ვინც ეს გადაიღო, გესმით ჩემ ბიჭებო? ვინც ეს გადაიღო და ვინც ეს გამოაქვეყნა პროვოკატორია, ფოტო არაჩვეულებრივ დაგამშვიდებს ის. ხო და მეშინია თქვენ გახდებით რამე? უნდა მოეფეროთ იმ ხალხს. ქართველებს უნდა მოეფეროთ, ქართველები ისეთი კარგი ხალხი. ისეთი ემოციური. არ არის ქართველების საქმე პოლიტიკა. ახალგაზრდები არიან გონიერი, ლამაზები, ისეთი გოგოები და ბიჭები არიან გაგიჟდებით ბავშვებო. ზოგიერთები არიან ისეთი შოვანი, აი როგორც კედელი. მე ხო ყოველთვის გაუბნებოდით, რომ უდაეცებოდ კარგი ადამიანი, მაგრამ ისე არ უნდა გჯეროდეთ, რომ ყველა ადამიანი კარგია. არიან ისეთი ქვენ ძრომები, რომელზეც არაფერი არ ჭრის, არაფერი. შეიძლება ადამიანმა რაღაც საშინელება ჩაიდინოს, მაგრამ აი საშინელებაც კი შეცდომა იყოს, შეიძლება იმ საშინელი ადამიანი, რამის ჩამდენი ადამიანი კარგი გახდეს მაინც. მაგრამ არიან ადამიანებიც ეს არაფერი არ შეიძლება, არასოდეს, ვისაც ღირსება არ აქვს. ვისაც ღირსება არ აქვს, იმას არაფერი არ შეიძლება. იცი, აი გუშინ რაღაცა შესანიშნავი ხუმრობები, გუშინ დღევანდელზე უარესად ვიყავი. სიცხე მაქვსო. ნერვიულობი, მე ხო წნება არ ვიცი და ის ხო ნერვიულობა წნება უწევდა, მე სიცხე მიწერს და ვერ ჭამსაჭმელს და მოკლედ. წავაწყდი რაღაცა ძალიან სასაცილოს ამ თემაზე. ძალიან შემწყო, მაგრამ გულიანად გამეცინა, რა ვქნა. აი ძალიან გამეცინა. ზარატუშტრას შეძანებს ხუმრობებს, დავწერე კიდევაც ესე ბოროტი უმორია, მაგრამ მეცინება თქო რა ვქნა. მაგრამ ვისაც ამაზე არ გაეცინება, აი ცუდი ადამიანია, მე ესე მგონია. მორალისტი, აი მორალისტი, ესე ხედავთ. ვისაც მორალზე ბევრს ლაპარაკობს, ის დინან ამორალურია ძირითადად, უფრო ხშირად. ვინც ამაზე დაიწყებს, როგორ არ აღჩხენია ამ თემაზე როგორ შეიძლება, აი ესეთ ხალხს უნდა ერიდოთ. შეიძლება თქვათ იუმორი არ გაიგოს და არ მოიწონს და არ გაეცინოს, მაგრამ ჭირის უფალს შეუძლია გაიცინოს. სიცილი, ისეთი დიდი ძალა, როგორც სიყვარული. ღმერთმა დაიფაროს ჯვარი წერიას უყურას, მაგრამ შეიძლება დედას, რომელსაც წინ მიცვალებული შვილი უწენია, იმას გაეცინოს რაღაცაზე. სიცილი არის ბუნებრივი მოვლენა. და ვინც ამ დროს იწყოს ლაპარაკს, როგორ არ აღჩხენიათ, როგორ გაგეცინათ. ის არ არის კარგი ადამიანი. ის არ არის გულწრფელი. არ არის გულწრფელი.
არ ვიცი რა უნდა გითხრათ, აი არ ვიცი. როგორ ბავშვები მყევხართ. დიდი თბილისში რომ ჩავა ასეთი ხალხი. ფედя დასტაევსკი, ალოშა პუშკინი, გალაქტიონ დოკუმენტოჩება. რა ხდება? გალაქტიონ რომ ჩავა თბილისში იქნება რამე ეშვებას ქაურობას. მარკესი რომ ჩავა. ჟერო ფილიპი, მარლონ ბრანდო. ნუ ხო გააცინები ხალხს, ხო იმაიმუნებს შენებურად. ჯოკონდა თუ გაუხიმებს. ესე კი აპირებ წასვლას, როდის მიდიხართ? ეხლა? მეც მოვდივა? როგორ საიდან? ბავშვები ლამბადა და აგამემნონი ნოტები. უკვე მანქანაში მე მელოდები თუ ყველა და მივდივართ ყველა მივდივართ თბილისში. თბილისში მივდივართ ხალხო. ღმერთო რა მეცრება. ჩავიჩვევ ხა, უკაცრავად.